ახლა კი უნდა გადავინაცვლოთ ჩვენ სტუმართან, რომელიც არის გიორგი გახელაძე. ძალიან მაგარი შედეგები აქვს მას მოტოსპორტში. ზუსტად არც ვიცი რა ქვია ამ სახეობას, იმედი ალბათ ჩვენს დამეთანხმები, მაგრამ ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ საკმაოდ ეგზოტიკური არის საქართველოსთვის და შენ ამდულად ერთ-ერთი პირველი ხარ, ვინც მოახერხა და სპორტის ამ სახეობის შესახებ ინფორმაცია გაგვაცნო. ბოლოს შენ იღავი სითუსკაიზე, ეს თურქეთში მსოფლიო ჩემპიონატის ერთ-ერთი ეტაპია, სადაც მე-10 საპრიზო ადგილი დაიკავა. მოკლედ, მოდი ჯერ დავიწყოთ, რასთან გვაქვს საქმე. ჩვენ პარალელურ რეჟიმში კადრებსაც გავუშვებთ, რომ მაყურებელი არ დაიბნეს. ჩემი სპორტის სახეობა არის ენდურო. ენდურო ნიშნავს წინაღობების გადალახვას, ბუნებრივი და ხელოვნური წინაღობების გადალახვას. და მაგალითად სითუსკაის მაგალითს მოგიყვანთ, სითუსკა იყო ა პუნქტი და ბ პუნქტამდე უნდა მისულიყავი და 500 მოაწილიდან ვინც უფრო ნაკლებ დროს შეძლებდა ამ რთულ პირობების გადალახვას, ის იქნებოდა გამარჯვებული და ის მიხედვით დაალაგდებოდა პოზიციებზე. რა შეეხება სირთულეს, არის ძალიან რთული, არაფერი ჩამოუვარდება სხვა ნებისმიერ სპორტს. ჩამოვარდება, მე მგონი აღემატება ძალიან ბევრს აი კადრებში ჩანს. არის ძალიან ექსტრემალური. ნახევრად ფრენაა, ხო? კი, ნახევრად რავი. ხანდახან ფრენაც გვიწევს. ეს ის განსა მე მეთქინა მას მაგევრად ორ. ხო, ხოდი. მერე, მერე. ძალიან უცნაურია. ნახე, ჩვენ თან ხო არ არის სპორტის ეს სახეობა ძალიან პოპულარული და აი როგორ ახერხებ თქვათ ვარჯიშს, ხო? როგორ ემზადებით, აი 500 მონაწილეს შორის მე-10 ადგილზე გასვლა, ეს ძალიან დიდი შედეგია. დიახ, ანუ ბოლოს 3 წელიწადია ძალიან გავითარდა ეს სპორტის სახეობა საქართველოში, რაც გაიხსნა ჰასკმოდო პარკი, იქ აუდიოს ვახერხებთ იქ ვარჯიშს და ძალიან ხელი შეგვეწყო სპორტსმენებს. და რა თქმა უნდა, ხა ბევრი შრომის შემდეგ არის იმის შანსიც, რომ მსოფლიო დონის რაიდერებს დავაწიოთ ჩვეულებრივად და მიყვეთ მათ. Ну, შემდეგ წელიწადში. Ანუ შეიძლება მე-7 სართულზე კიბეებით ახვიდე мотоциკლეტით, ხო, ახლა რასაც უყურებთ ჩვეულებრივად. კიბეებით იქნება, არ აქვს. ან ჩამოყალიბდა. მე მინახავს, მე მგონი კიდე ვარჯიშობენ ხოლმე კუსტბაზე, აი საფეხმავლო ბილიკები რომ არის ძირითადად, იქაც ვარჯიშობენ. დიახ, ძირითადად ჩვენ დავდივართ იქ, სადაც ხალხი ნაკლებად გვხვდება, რადგან ზოგი ადამიანის გაღიზიანებას იწვევს მაინც ეს мотоциკლეთით რომ გულაშტა. ძალიან სწორი არის. ჩემი გამოიწვია ძალიან. ძალიან სწორი არის ეგ გადაწყვეტილება. და მაგიტომ ვცდილობთ ხოლმე მაქსიმალურად მოვერიდოთ და გავიდეთ ისეთ ადგილას, სადაც ხალხი არ დადის და ტყეში რაც უფრო რთულ ადგილას ვარჯიშოთ, მით უფრო კარგია განვითარებისთვის და მით უფრო კარგ შედეგს ამით თუ აქვს მნიშვნელობა. აი რომ როდის არის ყველაზე დაშოთ კარგი ამინდი ამისთვის, ან წვიმა რამდენად ხელი შემშლელი შეიძლება იყოს. ყველაზე სასიამოვნო სავარჯიშო პერიოდი არის გაზაფხული ჩემი აზრით, ზაფხულში თბილისში ცოტა ისეთი სიცხეებია და ტექნიკისთვის არ არის მაინც კარგი, მაგრამ ძალიან კარგია თუ ასევე ვივარჯიშოთ წვიმის დროს, წვიმის პერიოდში ვივარჯიშოთ ხოლმე, რადგან ბევრად კარგად ვიცნობთ სულ ზედაპირზე და საძავდიოს თონგოთის კოტეთ მის შესაძლებლობებს, ეგრე რომ თქვა და უფრო კარად ვითარდებით. ხო, და ანუ არ არის სახიფათო, ანუ ეს რისკი სად პრობლემა ძურე ეს შრალზე რაც ნახე არისო სახიფათო. ხო, ანუ საკმარი ჩემთვის საყურებლადაც სახიფათო არის ყველაფერი, მაგრამ მაგდო მეკითხები გამოცდილ ადამიანს. Ну, зогадат მთლიანობაში სახიფათოა, მაგრამ მაინც ну ყველაფერს ცოდნა. ეს სახიფათიც გიყვართ როგორც მე. და თავი ხიბლი ეგ არის ექსტრემალური და ადრენალინი. იცი რა მაინტერესებს, კაი გავიგეთ, რომ მოტოს კარგად უნდა მართავდე, როდესაც სპორტის ამ სახეობაში ხარ. კიდევ რა უნარები არის საჭირო, იმიტომ რომ როგორც მივხვდი პარალელურ რეჟიმში შესაძლებელია შენი მეტოქეც შენგვერდით მოძრაობდეს, ხო? დიახ, ანუ ზოგადად პირველი არის ფიზიკური მომზადება და შემდეგ ტექნიკურზე გადავდივართ. ანუ ფიზიკური მომზადება თუ არ გაქვს, რაც არ უნდა მაგრად იცოდე მოციკლის მართვა. ანუ ჯიმში უნდა დადიოდე? ჯიმში რა თქმა უნდა, კვირის განმავლობაში მე სამჯერ დავდივარ და რაც არ უნდა კარგი ტექნიკი დადიოდე, კარგად ფლობდე მოციკლს, 800-ის განმავლობაში მაინც ვერ გაძლებთ მოციკლზე, ჯრომით, იმიტომ ძალიან დიდ ფიზიკურ ენერგიას მოიხსნას. გიორგი, რამდენი წლის ხართ და რამდენი სიყავით, როცა დაიწყეთ ჩაერთეთ აი ამ ამბავში, სახიფათო ამბავში? ზოგადად პირველად 14 წელს ასაკში დავჯექი მოტოციკლზე და თავიდან უყურებდი როგორც ჰობი, უბრალოდ გასართობ ტრანსპორტს აღვიქავდი, მაგრამ მე ნენა ისე შემიყვარდა და ისე მიმიზიდა ამ ექსტრემალურ სპორტმა, რომ გადავწყვიტე ყოფილიყო ჩემი სპორტი და ცხოვრების წესად მექცია. ოჯახ ცოტა გულს უხეთქავდით, ხო? ცოტა რა თქმა უნდა. ხოლმე თქვა, ალბათ მაგის გასართობი საერთოდ არ იყო არც ერთ ასაკში. ხო.
იცი რა არის, როდესაც აი ამ საერთაშორისო ტურნირებზე გამოდიოდი და გამოდიხარ ჩვენ გადავხედეთ ხო ამ ყველაფერს და ძალიან სოლიდური წარმომადგენლობა არსებობს ტურნირებზე ძალიან ბევრი ხალხია და შენი ეს გამარჯვებები და ეს საპრიზო ადგილები ბუნებრივ ინტერესს იწვევს შენს მიმართ და ქვეყნის მიმართ ავტომატურად. როგორი დამოკიდებულება აქვს? ვართ უკვე ამ სპორტის სახეობაში მსოფლიო რუკაზე საქართველოს და ხო არ იგეგმება რამე საინტერესო ტურნირის ჩატარება? ჩემი აზრით სეზონის ბოლოდან უკვე ვართ მსოფლიო რუკაზე საქართველოს წარმომადგენლები და ვეწევით მსოფლიო დონეს. ეს ძალიან კარგია. ანუ ესე იგი პროგრესი არის და განვითარება არის. განვითარება ძალიან დიდია. ანუ შეჯიბრებებზე როცა დავდივართ, ძალიან დიდი განვითარების საშუალება. დიახ, შეჯიბრებზე სიარული, რადგან ყველა შეჯიბრი ჩემი აზრით ჩელენჯია, უფრო და უფრო ართულებს ყოველ წელს და ეს არ არის უბრალოდ შეჯიბრი, ანუ უბრალოდ ჩემპიონატი, მსოფლიო ეტაპია, რომელიც დაახლოებით 20 წელს განმავლობაში ტარდება უკვე დახვეწილი, ყველაფერი განვითარებული და ზუსტად იციან რა უნდა შემოგთავაზონ შეჯიბრის ტრეკზე. ქალაქის ქუჩებში თუ გამოდიხართ ხოლმე მოტოციკლით, ალბათ გამოდიხართ. არა, არ გამოდივარ ჩემი მოტოციკლით ქალაქის ქუჩებში. ანუ მე რომ ძილს მივთხობენ, იმათ შორის თქვენ არა, იმათ შორის მე არ შეგვიძლია. აი, ეს წინააღმდეგებისა. ხო, ეს მინდოდა მეკითხა, იმიტომ რომ აი ხო. ხო, ხო, ორმაგად დაგაფასეთ. აი ხო, აი ამ მომენტში სულ ყველა. А, вот сейчас он дает, что Гиор დღეს ჩვენთან სპორტიაში მოვიდა мотоциклетის гараჟში შეგნებულოთ, რომ მე ქალაქის ქუჩებში. ან ამ სპორტულ ბაიკს кайხმა აქვს, ხო, ისეთი? Ну, გააჩნია სხვადასხვა мотоциклет, სხვადასხვაერი ხმა აქვს, მაგრამ ზოგადად ყველაზე იაფასიან ბაიკს უფრო დიდი ხმა აქვს, რაც შეიძლება. Ну, ადამიანებივით არიან, ხო, ბაიკები, რაც იაფასიანია, მით უფრო ჭხრიალებს. ძალიან, ძალიან სწორი. აი, სანამ დაასრულებ, კარგი ხმა არა აქვს, სასიამო, ანუ შეიძლება დიდი ხმა ქონდეს და სასიამო მომხდეს. მე ტურის ჩატარებას ძალიან მიშლის ხოლმე ხელს ეგ ხმა. აი, სანამ დაასრულებ პროფესიონალისგან ძალიან მნიშვნელოვანია, აი, ჩვენ ვისაუბრეთ ამ საკითხზე, ჩვენთვის პრობლემი შემქმნელი არის. Ну, რა ვქნა, ჩვენთვის ესია, ვიღაცებს მოწონთ. შენ როგორ პროფესიონალი რა არჩევას მიცემდი ქართულ მოტო მოყვარულებს, რომლებიც ქალაქში გადაადგილდებიან და ამ ბოლო პერიოდში ეს ტენდენცია ძალიან გაზრდილია, ბევრს ყავს მოტო, მაგრამ ჩემი აზრით მე როგორც ავტომობილის ხოლი ძალიან ბევრმა არ იცის მისი მართვა. Ну, პირველ რიგში რჩევას მიცოდი ის, რომ უნდა იარო წესების დაცვით. ზოგადად მოიხსენებათ ხშირია ეს ავარიები მოტოციკლეტის და უმეტეს შემთხვევაში ხდება მიზეზი არის სიჩქარის გააჭარბება. ან თუ დაშვებული სიჩქარით მოძრაობ გაკვეულ მონაკვეთში, თითქმის ყველაფერს აიგებ თავიდან, ყველანაირ მომენტიდან გამოძრებ. შემდეგ უკვე წესების დაცვის შემდეგ ყურადღება მიაქციონ ჩაცმულობას, აუცილებლად ყურადღება მიაქციონ ჩაფხუტს, მაქსიმალურად ეცადონ რომ იყიდონ კარგი ჩაფხუტი, კარგი ამუნიცია, კარგი დამსავე და შემდეგ ამ ორ მისიას შეასრულებენ, უკვე გადავიდნენ ტექნიკაზე და თუ შეუძლიათ შეიძლება ხარისხიანი მოტოციკლი. ალბათ მნიშვნელოვანია კარგი სამყურები და კარგი მუხრუჭები და ძალიან დიდი მადლობა საინტერესო რჩევებისთვის. წარმატებებს გისურვებთ. წარმატებებს გისურვებთ, გაკვირდებით შენს წარმატებების შესახებ ჩვენ ავტომატურ რეჟიმში ყვებით ხოლმე იმედის დილაში გიორგი გახელაძე, ძალიან საინტერესო სპორტსმენი, რომელსაც ჩემი აზრით ჯერ კიდევ ყველაფერი წინ აქვს.